არა რას გავს ნახე, დედა რაღაც ყვავილითა ამოგვანგლული. ამნაირი მე რომ მევიდე სახლში, ჩემით უნდა დევიბანო და ჩუმად უნდა შემევიდე და რო არ დამინახოთ პირდაპირ აბანოში უნდა შევიდე და ეს რა პატიშია, მოდი დავკლათ გავატყაოთ ახლა. რა მოდი, მოდი. ვაიმე არ შემიძლია, დადგა, იცი. ჩარლი! ჩარლი ბანაობს და დადექი საბანაოდ, რა რადგან ეს ნიაკო არ გვიჩერდება. არა, რა ყოჩაღ ჩარლი, ჩემი ჭკვიანი, ყოჩაღ. დადგა, მოდი მოტრიალდი, ახლა მეორე კედელს ჩაჩი, ეს არ მოტენს, არ მონდება. მოტრიალება არა, მისი ადგილი უყავია და კეთილი ნახე იყურება ნახე. თუ და ორფეხიანი ერთი ადამიანია მოკლედ რა. მიდი ჩარ, მიაყუდე ხატია, მიაყუდე კედელზე, იქეთ ზურგი ჩამობანე კიდე. ტალახი გაუვიდე, ხა ეხლა ჩამობანე მალად. სად ეგდე, სად? სად დაძუნკალობდი, სად? ა? ამოქვარქნილი რო ხარ. დედა არ შემიძლია. დედა რას გავხარ? ო გაპუჩული წისილასა გავხარ, ბიჭო. ა გაიქაფა, გაიქაფა. მეც მინდა ერთი ამ ფერი მომვლელი. ჩაჩი ნაძინი. ხმას რო არ იღებს ნახე. დიდად არ მოსწონს, მაგრამ არც საერთოდ არ გარდა. დადექი რა მარტლის აი მას, ყოჩ. დადექი, დადექი. ჩაჩუ. თათები როგორ ჩარლი, თათები მიდებული გაქვს? დედა არა ვარ, კარგა. კედელზეა მიყრდნობილი. ყოჩაღ, ჩარლი, ყოჩაღ. დადექი, დადექი. ხო, ხო, ჩამოვიბანოთ ახლა, ჩამოვიბანოთ. ჩამოვიბანოთ. ხო, დედა რა ჭკვიანია, ყოჩაღ, ყოჩაღ. აი მე წიწილა ეს რო გაშრება გაიბერება ისე. დადექი, დადო, ადექი, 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 დეიღალა ძაღლი. რა ლამაზია გია. დედა საოცრება, საოცრება. ო დადგა, დადგა, იმშალებს, დედა რა გავქნა, რა საწევიდი არ შემიძლია. ასე ქმარი თუ გიჯერებს და ბაღან. ბავშვი მიჯერებს? ქუნქულა ჩემი, ქუნქულა. ყოჩა, ყოჩა, ყოჩა. გაშრი, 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 მერე ფენს ჩაგირთავ. შეგჩივდა, შეგჩივდა დადო. ჩარლიკო, ჩარლი, შეგჩივდა დადო. ჰა? გაგაქუნქულებთ ახლა შენ, გაგაქუნქულებთ. კუდი? კუდი არ შემიძლია. კუდი მოვაჭროთ და შევწყვეტ რა. ჩარლი, უკვე ნებივრობს, მე მიკინე ჩარლი. რა უბედურება არა, გამაგებინე, აგი რა უბედურება. ამდენად ხაზ მე არ ვისმენ და აი ისა თათები. ხალხო, გაგვაგებიე ერთი მართლა ან კომენტარებში ჩაგვიგდეთ ან რაღაცა. თქვენ ასე ხართ გადაყოლილი. წამოვალ ერთი ისა აგი რაია? კბილების. ა ვაიმე არ შემიძლია, კბილების არის ეს? ეს? თვალის ირგვლივ გასაწმენდი. აა ეს, აი ეს უნამო, ეს ვიცი, ესენი, ეს თათების. არა, ეგ ბალიში. აა ის? ის ყურების. დედა რა გავქნა. ეს დისკები? ანუ ის სითხეს რო ჩასხავ, ყურს რო ჩაუტარ. ჩარლი. ჩარლი. დედა, ჩარლი ხარ თუ კლეოპატრა? ბიჭო. დედა რა კაი ცხოვრება. გვაქვს რა შნუ აქ ხალხო? დიახ, ჩვენ ამისი მესამე პატრონი ვარ. ჯადუ, ჯადუ. ჩარლი, გამომხედე მე. იყოს მესამე და ამ ფერმეტში ჩავარდე, ე? ისაო რა ქვია, ბედი მომესა ნეგვეზე დამაგდეო, ე? ან თავში გაგიმართლებ ჩარლი, ან ბოლოში. ეგე? ო, წელი ნახევრის მერე გაგიმართლა. ჩარლიკო. ეხლა მეორე მხარე როგორი აბურწმუნული. ხო, ჯიშიანი მაინც იყოს დედა რას გავს. ე რა და რა კაია. ყურს უწმინდა? ბოღმით ვსკდები უკვე. უკვე ბოღმით რო დაამთავრებ ერთი სული მაქვს რო გამოვუშვე რო ვზღნიყო აქედან. კი, კი, უკვე ნერვები მეშლება, უკვე ნერვი მეშლება. ან კი დაამთავრებს და გამოვა აქეთ და ხატია მოშორდება თვალს, ასე წიგნი უნდა ფრთხმისო. კი არა და ისე ჩავილაპარაკ. ჩარლი ძაღლი ნირვანაშია. გათიშულია. მონახე? თითი, ყურში ის ჯერ ჩაასხი, დაურგვილე და ხა გამოუწმინდებ, ხო? დედა, ჩემი ბიჭი, მიდი, მიდი. ო, თვითონაც რა გატრუნულია. უბრალოდ მოსწონს. არა, შენ არ მოგწონს? კი. არ გინდა ასე რომ გივლიდე? მინდა, მაგრამ სადაა პატრონი? ზოგს რამენი აქვს, ძაღლს რამენი აქვს. დედა, არ შემიძლია. დამანებეთ, ვსიოთ. დამანებეთ, აღარ დამენახოთ. აი მე არ შემიძლია, კბილებს იხეხავს. გამოიხეხა და ახლა ზედაპირად თა ხრინავს, ძინავს მე მგონი. ძინავს, ეს ჩალაგებული რო აქვს ფეხი, ჩხილი, თავი. დედა რა კარგია. გაღე ჩარლი პირი? პირის ღრურო? აჰა. ოი რას ლაპარაკ. ოი რას ლაპარაკ. დედა, წავალ ახლა ჩარლის საწოლში ჩავწვე. ეს რა არის? ეს არის, ეს რო თეთრია, ანუ ღია ფერი როა, თვალის ქვემოთ ცრემლისგან ლაქები უკეთდება. ვაი, ხო არ შეწუხდეს არა. კაი, ნუ ხრინავ ჩაჩო. უი დედა რა გავქნა. და ესენი ჩალაგებულია, მინდა. ძაღლი. ეხა მინდა ის მომეცი, ან კაი ჯერ. და აგი ახლა და დაბლა უნდა შეიყვანო, მერე საღამოს კიდე და მე იქ ვაქნო. დედა რაღა, ეგ რა არის ხატი? ეს არის თათებისთვის. დამარბილებელი და ისა, ხო, მაი მკვდარია მუშაობით და ეგ რა, სახლში რო რბილად იაროს, კაცო, რას ლაპარაკო, ხო. აი და დამანებეთ თავი.